Քალაქ ფოთის მერმა ბექა ვაჭარაძემ ჩეხეთის რესპუბლიკის საგანგებო და სრულუფლებიან ელჩს პეტრ მიკისკას უმასპინძლა. ელჩმა ბექა ვაჭარაძეს თანამდებობაზე დანიშვნა მიულოცა და სამომავლო საქმიანობაში წარმატებები უსურვა. ფოთის მერმა ელჩს ქალაქის ისტორიაზე და ტურისტულ პოტენციალზე ესაუბრა. შეხვედრისას მხარეებმა ხაზი გაუსვეს ჩეხეთის მხარდაჭერით საქართველოში წარმოებული პროექტების მნიშვნელობას, რომლებიც ქვეყნის განვითარებას და რეფორმების წარმატებულ განხორციელებას გულისხმობს. Შეხვედრის დასრულების შემდეგ ქალაქის მერმა და ჩეხეთის ელჩმა ნიკო ნიკოლაძის კოშკში გამოფენა ჩვენი სამშობლო ცვლილებების გზები დაათვალიერეს. ჩვენ დღეს ვიმყოფებოდით ფოთში, რათა პირადად მიმელოცა ახლა დარჩეული მერისთვის. გვქონდა ძალიან კარგი დისკუსია ქალაქის განვითარების გეგმებზე, რათა ზუსტად ვიცოდეთ კორპორაციის შექმნის შესაძლ გზები. ჩვენ ძალიან კარგად გავუგეთ ერთმანეთს, ჩვენ ვიპოვეთ გზები ამ კორპორაციისთვის. ჩვენ გავიარეთ სამომავლო დეტალები, ჩვენ დავბრუნდებით და გავაგრძელებთ ურთიერთ თანამშრომლობას. ჩვენ ვეწვიეთ მუზეუმს და გავეცანით ფოთის ისტორიას. ეს იყო ნამდვილად არაჩვეულებრივი და საინტერესო გამოცდილება. ღონისძიება, რომელსაც საქართველოს ადგილობრივ თვითმმართველობათა ეროვნული ასოციაცია ჩეხეთის რესპუბლიკის საელჩოსთან თანამშრომლობით ახორციელებს, 10 სტენდს მოიცავს, სადაც ჩეხეთის რესპუბლიკის ქალაქების განვითარების საუკეთესო პრაქტიკებია ასახული.